მოგესალმებით. სტრასბურგის გადაწყვეტილებების შესახებ ვსაუბრობთ, გუშინ რაც გახდა ცნობილი, რუსთაველის მიმართ დავიწყოთ დღეს გვთქვით ამ საქმეში. პირადად თქვენთვის რამდენად მოსაოდნელი იყო ეს გადაწყვეტილება და ასევე გუშინ ძალიან ბევრი განცხადება მოусმენთ ეჭვები იმის შესახებ, რომ სტრასბურგის სასამართლო შესაძლოა მოისყიდეს. Ნათელაშვილმა გააკეთა განცხადება, რომ თავი როგორც ჩანს ევროპის სასამართლოსაც არ ეთქვსო. ივანიშვილის ფული რუსეთის გავლენით სტრასბურგის სასამართლო. აი, რომ შეგვიფასოთ მთელი ეს პროცესი და ეს საქმე თქვენი მოსასწრაფად. კი ბატონო, მოგესალმებით. Რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო დღე იყო და ძალიან დიდი მოლოდინი ჰქონდა ყველას ამ დღის მიმართ, რომ უნდა გამოცხადებულიყო ეს გადაწყვეტილება. Თუმცა შეფასებებში როგორც მოსალოდნელი იყო, არის განსხვავება, მაგრამ იმდენად კატეგორიული და იმდენად ერთმნიშვნელოვანია სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ ინტერპრეტირებისთვის ის არ ტოვებს არანაირ საფუძველს და აქედან გამომდინარეა, რომ ესე რო თქვა, ეს იგულისხმა და ამას კი არ ამბობს ვინმე. წავიდა იმ მიმართულებით ეს შეფასებები, რომ ხომ არ იყო რაიმე გავლენები მაგრამ აქ არის ჩიხში შესული არიან ის ადამიანები, ის პოლიტიკოსები, რომლებიც აცხადებენ, რომ ჩვენ პროევროპულები ვართ და სხვები არიან პრორუსები. ჩვენ დემოკრატები ვართ, სხვები არიან არადემოკრატები და აქედან გამომდინარე, მათ გულში რასაც არ უნდა ფიქრობდნენ, პრაქტიკულად ვერავინ ვერ ბედავს ერთი-ორი გამონაკლისის გარდა, რომ თქვას, რომ სტრასბურგის სასამართლო არის მიკერძოებული, არის პრორუსული, არის გავლენები, მხოლოდ გია ბარამიძემ განაცხადა, როგორც თქვენ ბრძანეთ, მხოლოდ ნათელაშვილმა განაცხადა, როგორც ჩანს იქ თანაგუნდელებმა მერე თითი დაუქნიეს, ახლა ნათელაშვილს ვერავინ დაუქნევდათ ის თავისუფალი ამხრივ, რომ თქვა შეზღუდული არ არის, თუმცა ისინი რა ქვია გია ბარამიძე მალევე გააქრეს სივრციდან, საჯარო სივრციდან და სხვებმა მისმა თანაპარტიელებმა თქვეს, კი ჩვენ არ ვეთანხმებით, ჩვენთვის მოულოდნელია, მაგრამ რა თქმა უნდა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას ვიღებთ როგორც კანონიერს და როგორც სამართლიანს. თუმცა ამ შემთხვევაში არის წინააღმდეგობა თუ არ ეთანხმები თუ მიიჩნევ რომ სტრასბურგის სასამართლომ ისეთი გადაწყვეტილება მიიღო რომელიც საქართველოს დემოკრატიას ვნებს როგორც ეს მაგალითად გიგა ბოკერიამ განაცხადა მაშინ გამოდის რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება არ არის სამართლიანი ამასაც ვერ ამბობენ რომ არ არის სამართლიანი სტრასბურგის სასამართლომ რა გადაწყვიტა რომ საქართველოს სასამართლოებმა ყველა ინსტანციის სასამართლოებმა კანონით გათვალისწინებული ნორმები დაიცვეს არავითარი უკანონობა და უსამართლობა არ ჩაუდენიათ და ეს უნდა იყოს ძალაში ის შეჩერება მოხსნილია მისი აღსრულების არ დარღვეულა არანაირი საკუთრების უფლება არ დარღვეულა არანაირი გამოხატვის თავისუფლება ერთადერთი თან ეს ერთხმად 7-ვე მოსამართლემ გააზღერა და დაასკვნა და ერთადერთი რაც ერთადერთმა მოსამართლემ იმ 7-დან თქვა შესაძლოა ის მოსამართლე ურთმელიძე სიტყვაზე ან სააპელაციოში სხვა მოსამართლე და უზენაეს ეს თოდუა მზია თოდუა თუ გვენეტაძე შესაძლოა იყვნენ მოტივირებული და ამის ერთადერთ მტკიცებულებად პრაქტიკულად მათ წარმოადგენეს რასი გაცნობაც მე მოვასწარი და ისი მოსმენაც რომ ურთმელიძის ცოლმა, როდესაც მას ლანძღავდა უშვერი სიტყვებით ნიკა გვარამია და რა ვიცი რას აღარ უწოდებდა დაწერა რაღაცა ისეთი პოსტი, რომელიც აღიქვა ამ ერთადერთმა მოსამართლემ, რომ აი შეიძლება ეს უკვე პოზიციის ახან ცოლი აფიქსირებს პოზიციას, შეიძლება ქმარიც ამ პოზიციაზეა. თუმცა მე დღეს კი ამბობენ ისინი რომ აი ჩვენ ერთის დაგვრჩა გზა რომ გავასაჩივროთ დიდ პალატაში თუმცა დიდ პალატაში მე დარწმუნებული ვარ და ალბათ თვითონაც დარწმუნებული არიან თუმცა ისე ვიტყუებიან როდესაც ამბობენ რომ ჩვენი იმედი გვაქვს რომ დიდი პალატა მიიღებს იმგან კაი თქვა დიდი პალატა ჯერ ერთი დასაშვებობაზეც იმსჯელებს და მე დარწმუნებული ვარ რომ დასაშვებათაც არ ცნობს ამას და არც განიხილავს მაგრამ სიტყვაზე ვთქვათ განიხილა და უარი უთხრა ან დასაშვებად არც მე ხო უნდა თქვა რომ პირწმინდად წავაგეთ ამასაც უნდა ვაჟკაცობა და აღიარება რომ მათი ეს
ტალახის შესხმა ყველა მოსამართლეზე, ყველა ინსტანციაზე, ყველა ლანძღვაგინება იყო სრულიად უკანონო და უსამართლო და ელემენტარულად ნორმალური და ვაჟკაცი ადამიანი ბოდის მოიხდის ხოლმე ასეთ შემთხვევაში, როდესაც დადასტურდება უმაღლესი ინსტანციის მიერ დადასტურდება, რომ ეს შეურაცხყოფა იყო სრულიად დაუსაბუთებელი. აქედან მაგრამ თავარი რა არის იცით რომ რუსთავი 2 დღეს ამბობენ რომ რუსთავი 2-ის ფლობელი თუ შეიცვალა საქართველოში დაიმარხება დემოკრატია და აღარ იქნება. ჯერ ერთი ამით ძალიან დიდ შეურაცხყოფას გაყენებენ თქვენ და ყველა იმ ჟურნალისტს რომელიც რუსთავი 2-ში არ მუშაობს, ყველა სხვა ტელევიზიას რომელიც იქ TV პირველი იქნება, პალიტრატივი იქნება, მაესტრო იქნება თუ სხვა არხები იქნება, უამრავი არხია, ანუ ამბობენ ჩვენ ვართ მხოლოდ დემოკრატიის ბურჯი და ეს ტელევიზიები არაფერს წარმოადგენენ. და რაც მთავარია, ჩვენ ვართ მხოლოდ პროევროპულები და ანუ თქვენ ხართ ვიღაცების რუპორები და გამხმოვანებლები. არა და ყველაფერი არის პირიქით. რუსთავი 2 არასდროს არ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში ბოლო წლებში, აი რაც სააკაშვილის ხელისუფლება მოვიდა მას შემდეგ, არასდროს არ ყოფილა და არც რა თქმა უნდა ახალი ხელისუფლების პირობებში თავისუფალი რო ამბობენ სარედაქციო დამოუკიდებლობაო. რუსთავი 2 დამოუკიდებელი კი არა, ყველაზე მეტად დამოუკიდებულია, იმიტომ რომ ეს არის პარტიული ტელევიზია. კრიტიკული ტელევიზიები ჩვენ ვიცით არსებობენ, რა თქმა უნდა, არაერთი აგერ ჩამოთვალე ისინი სხვები, მაგრამ კრიტიკული სხვა არის და პარტიული ტელევიზია სხვა არის. დღის წესრიგი აქვთ მათ მომართული თავისი პარტიის დღის წესრიგთან შეხამებული და მათთან შეთანხმებული. მათგან მოდის დირექტივები და როდესაც ლაპარაკია იმაზე, რომ აი ჩვენ სარედაქციო დამოუკიდებლობა გვინდა, სარედაქციო დამოუკიდებლობა მათ არასდროს არ ქონიათ. მე ადრეც თქვი და ეხლაც გავიმეორებ, რომ მე მოვესწარი საბჭოთა პროპაგანდის მანქანებს, საინფორმაციო პროგრამა ვრემია და სხვები იყო. წამიკითხავს ბევრი ფაშისტური პროპაგანდის მანქანებს, რომლებიც ტვინების გამორეცხვაზე მუშაობენ, მაგრამ ისეთი ტვინების გამორეცხვაზე ისე მომუშავე, როგორიც დღეს რუსთავი 2-ია, აქამდე როგორიც იყო. არც ერთი არ ყოფილა. შეიძლება უფრო იმიტომ რომ ისინი უფრო ნიჭიერად აკეთებენ, შეიძლება იმიტომ კი არა, ალბათ უფრო იმიტომ რომ ტექნოლოგიები წინ წავიდა და უფრო მეტი საშუალებებია რაღაცა მონტაჟების და აი ფეიქ ნიუსების გავრცელების. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები იყვნენ ორიენტირებული ტყუილზე. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ვის რუპორსაც ესენი წარმოადგენენ, ჩვენ გვეუბნებია რომ ეს არის პროევროპული ძალა, დემოკრატიული ძალა და მხოლოდ სიტყვით, ეხლა საქმით როგორ არის, აი სულ ბოლო მაგალითს ვიტყვით. მან ნიკა გვარამიამ განაცხადა რომ რამდენიმე თვეში ხელისუფლება შეიცვლება და ამ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მე ჩვენ დავიბრუნებთ, მეორე დღესვე დავიბრუნებთ ამ ტელევიზიასო. ანუ მისთვის არც საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილება, არც სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება არაფერს ნიშნავს და ეს პროევროპულია, რომ მე სასამართლო ვინ არის, მე დავიბრუნებ მაშინვეო და დანარჩენი რა არის პროევროპულობა და დემოკრატიულობა. თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი არჩევნები, ხელისუფლების დანაწილება პატიმრებთან, მოპყრობა ადამიანის უფლებების დაცვა და ასე შემდეგ. იყო, როცა ეს ძალა იყო ხელისუფლებაში, ეს ყველაფერი დაცული, პირიქით, ესე იგი, პრორუსულობა, მე იმის თქმა მინდა არ ნიშნავს პროევროპულობას. ყველაზე დიდი პრორუსები იყვნენ ფაშისტები და ომიც ჰქონდათ პირდაპირ ცხელი ომი, მაგრამ ისინი დემოკრატები არ იყვნენ. აქედან გამომდინარე, მითვისება იმისა, რომ მე პროევროპელი ვარ და სხვები არიან პრორუსები, აი ეს არის სწორედ ფაშისტურ კომუნისტური მოდელის მენტალიტეტის დანერგვა და ტვინების გამორეცხვა. კეთილი ბოროტი, კარგი ცუდი, აი ამის ჩაჯენა და ვინც არ არის მათი მომხრე, ყველა მათგანის დაბულინგება, დაცინვა, ტალახის შესხმა, 1000 ფეიქ ნიუსების გავრცელება, ეს არ არის დემოკრატია. აი ეს არის სწორედ ტოტალიტარული რეჟიმის და ტოტალიტარული მმართველობის, ტოტალიტარული მენტალიტეტის გამოვლინება. აი ეს არის ჩემი შეფასება.
ამასთან დაკავშირებით რამდენად კანონიერი იყო ქიბარხალხო? მოგახსენებთ. როგორც თქვით, სტრასბურგის სასამართლომ ის კი არ დაადგინა ვინ მართალია და ვინ მტყუარი. სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა მე რო 2016 წელს, 2017 წელს 2 მარტს რომ შევაჩერეო საქართველოს სასამართლოების გადაწყვეტილებაო, აღსრულებაო, იმ შეჩერებას ხსნიო. ანუ სასამართლოებმა რაც გადაწყვეტეს საქართველოს სასამართლოებმა ის ძალაშიაო, ანუ სასამართლოს უმაღლესი ინსტანციის გადაწყვეტილება ძალაშია და რადგან ძალაშია იმ წუთიდან უკვე ის უნდა აღსრულდეს. ახლა ეს იმისი საქმეა, თვითონ ხარის საქმეა, ის ერთ წუთში და ერთ დღეში აღასრულებს და შეიტანს საჯარო რეესტრში ამას თუ ერთი კვირის და ერთი თვის შემდეგ. რაც შეეხება გასაჩივრებას, გასაჩივრების უფლება მათ აი იმ ნაწილში ეხლაც აქვთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ისინი სტრასბურგმა ის კი არ თქვა, მე რო შეჩერება მოხსენი, იმის გასაჩივრება შეუძლიათო. მან თქვა, რომ აი ეს მოსამართლესთან დაკავშირებით ის შეუძლიათ გასაჩივროთო, მაგრამ შეჩერება, რომელიც მან მოხსნა, ანუ უკვე ამოქმედდა ის გადაწყვეტილება, რომ ეკუთვნის ქიბარხალოს ჯერ კიდევ 2 წლის წინ. ეს შეჩერება მოხსნილია და მას არავინ არ ეს რო ეთქვა რომ აი ამის გასაჩივრებად შეიძლება ჩვენი შეჩერების მოხსნის მაშინ სხვა საქმე იყო მაგრამ ამაზე არაფერი არ თქვა პირიქით ეს შეჩერება მოხსენი და ამის გასაჩივრება არ შეიძლებაო ამიტომ ამოქმედდა ავტომატურად საქართველოს სასამართლოების გადაწყვეტილება და მხარემ ისარგებლა ამით და იმ წუთში შეიტანა და ვინც შეიტანა თქვენ რო იყოთ მე რო ვიყოთ რიგითი ადამიანი რომ აღსრულებისთვის საჯარო რეესტრში შეიტანონ იქ არის რაღაც 200 ლარია თუ რაღაცა გადასახდელი თუ დაჩქარებული წესით გინდათ იმავე დღეს საჯარო რეესტრი ამას არეგისტრირებს. კი ბატონო და ბოლოს კითხავთ ასევე მეორე გადაწყვეტილების შესახებ სტრასბურგის სასამართლოსი ვაზაგაშვილების საქმესთან დაკავშირებით დაეკისრა საქართველოს 50,000 ევროს ოდენობით გადახდა და აი ეს საქმეც რომ შეგვიძლია კი ბატონო, ჯერ ამას დავასრულებ სტრასბურგ იმისთან დაკავშირებით, რუსთავიორთან დაკავშირებით. უბრალოდ გუშინ ყველა უნახეთ ერთ 60 კაცი იყო თუ მეტი შეკრებილი ნანოკას შოუდან იქ იმიდან ვანოს შოუდან და პროფილიდან აი ჩვენ ვართო და თავისი ერთი 40-50 კაცი იყო საინფორმაციო, ანუ 100 კაცზე მეტი მუშაობს იქ, ხო? ამბობენ რომ ჩვენ ვართ მაღალი დონის კვალიფიცირებული ჟურნალისტები. დღეს ტელევიზიის გახსნა არაფერი არ უდგას. წავიდნენ ესად, მithumetes აქვს იქ მარაო, მესამე, რაღაცა არხი, იუმორისტული არხი. გახსნან თავისი ტელევიზია, რა პრობლემაა, რატო არის ესეთი საპანიკო, რო აწერია, ეს არის მთავარი. თვითონვე არ ამბობენ, ლოგო კი არ არის მთავარი ჟურნალისტებია. წავიდნენ და თავის ნიკა გვარამიან და გაბუნიათი და ყველაფერი. ვინ უშლის, ვინმე დაუშალა, რატო არის ესეთი პანიკა? მე უფრო ვფიქრობ, რომ იქ რომ ჩაიხედავს ეს ახალი მფლობელი და მისი დანიშნული დირექტორი იმ ფინანსებში, იმ ბიუჯეტში, რა ვიცი, როგორც წერდნენ თუ მართალია, რომ რაღაც ასტრონომიულ თანხებს იღებდნენ ხელფასებად 100,000-ობით და 300,000-ობით ეს მენეჯმენტის ვინც აწარმოებდა ხელმძღვანელები, შეიძლება უბრალოდ არ უნდათ იქ რამდენი შავი ბუღალტერი არა იყო. მე ვფიქრობ, რომ აი ამით გძგან იცავენ თავს, რომ რაღაცა ტერორში ამყოფებენ, ახლა ახალ ცდილობენ, რომ ტერორში მოაქციონ ახალი ხელმძღვანელობა და ახალი დირექტორი. რაც შეეხება ვაზაგაშვილის საქმეს ну ესეც მოსალოდნელი იყო უბრალოდ იშვიათია რომ ამხელა კომპენსაციას დააკისრებდეს ერთი გერგულიანზე გახსოვს 50,000 евро და მეორე აი ესა შემთხვევა ვაზაგაშვილზე სახელმწიფოს თორე ის ისედაც ყველამ ვიცოდით რომ ვაზაგაშვილის მიმართ რა დანაშაული ჩაიდინა სახელმწიფომ და ეს ევროპულმა სასამართლომ აღერა ისევე როგორც გოგოლაძეა თუ არ მეცლება ის მესამე პირი რომელიცაც წამების გამო 2008 წლის წამების დააკისრა სახელმწიფოს 6,000 ევროს გადახდა. აი ეს არის პრინციპში ამ ფონზე რუსთავის ფონზე რუსთავიორის გადაწყვეტილების ფონზე თითქოს რაღაც ჩაიკარგა ის ორი გადაწყვეტილება, მაგრამ ის ორი გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც პირდაპირ თქვა ევროპის სასამართლომ, რომ ის რეჟიმი იქცეოდა უკანონო და უსამართლო. დრბილად რო თქვა, ხო, დანარჩენს აღარ გავაგრძელებ.